მოგესალმებით მეგობრებო, რატომ არის საინვესტიციო კაპიტალში ძალიან ადვილი ინვესტირება და შემდეგ უდიდესი ალბათობით თქვენი დაბანდებული კაპიტალის და იმიტომ რომ მობრძანდებით და აბანდებთ მიიღებთ კომპანიის წილს. კომპანია არის ძირითადად პორტფელი. პორტფელი შედგება რამოდენიმე კომპანიის აქციისგან, უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებისგან. ასეთი კორპორაციები ამერიკაში, არა მხოლოდ ამერიკაში, მსოფლიოშიც, უნივერსშიც კი ძალიან იშვიათობაა. შესაბამისად, უდიდესი ალბათობით მოლოდინი არის ზდაზე და ისტორია გვაჩვენებს, რომ ძალიან სწორ გადაწყვეტილებებს ვიღებთ. თითქმის 95% ჩვენი 90 და შეიძლება უფრო მეტიც ჩვენი გადაწყვეტილებების სწორია. ვაბანდებთ უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებში, რომელსაც არა მხოლოდ მოკლე ვადაში, არამედ საშუალო ვადაში და გრძელ ვადაში აქვს იდეალური შესაძლებლობა ზრდის. ისტორია გვაჩვენებს, რომ ზუსტად ასე ხდება და თქვენი დაბანდებული კაპიტალი იზრდება. ძალიან მაგარია ეს. როდესაც ადევნებთ თვალყურს, როგორ იზრდება თქვენი დაბანდებული საინვესტიციო კაპიტალი, ძალიან სასიამოვნოა. მინდა გითხრათ, ჩვენი მოლოდინია 20% და მეტი წლიური და საშუალო წლიური მომგებიანობა მხედველობაში, გრძელვადიანი საშუალო, მომავალ ბიზნეს ციკლებში რო გავასაშუალოთ. ფაქტები სახზე მობრძანდით, შეგიძლიათ ჩვენ პარტნიორები შეგახოთ, რამოდენიმე პარტნიორი ყავს უმაგრესი, ძალიან კარგი ადამიანები. ეს არის ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი თემა, რომ ძალიან კარგ ადამიანებს ვიმატებთ და პარტნიორებს, რომლებსაც ძალიან დიდი ინტერესი აქვთ გრძელვადიანი ინვესტიციების. თუმცა მომგებიანობა და გითხრათ, როგორც კი ვიყიდით, შეიძლება ამ წამს იწყება, მაგრამ გრძელვადიანი ინვესტიცია ნიშნავს, ეს ბრუნვა არ არის გატანა შეტანა, ხო ხდებით აბადებს ადამიანი და გრძელვადაში იღებს საკმაოდ რისეულ მოგებას, რაც უფრო უკვე გითხარით 20% და მეტი არის ჩვენი მოლოდინი, ეს სავსებით რეალურია, ფიქრობ რომ 25-30%-ის სავსებით რეალური იქნება, ასეთი მოლოდინი გვაქვს. ჩვენ გვინდა რაც შეიძლება მეტი მოგება მივიღოთ. ძალიან ლიკვიდურია, როგორც იცით, საფონდო ბირჟები, შეგვიძლია წუთში ვიყიდოთ და გავყიდოთ რამოდენიმე თუ, მაგრამ ჩვენ ხშირად ტრანზაქციებს არ ვახორციელებთ, რადგან არ ვართ ტრეიდერები და ვართ ინვესტორები. იდეალურ შესაძლებლობას გქონდეთ, ჩვენთან დააბანდოთ მცირე დაბანდება. თქვენ დროც არ დაგიკარგებათ, რომ მობრძანდეთ ან ჩაერიოთ, არ გჭირდებათ მაგის გაკეთება. ყოველთვიურად შემიძლია რეპორტები გიგზავნოთ, კომპანიის მდგომარეობა გაგაცნოთ და მშვენიერი შესაძლებლობა იმის, რომ თქვენ ჩარევის გარეშე მიიღოთ საკმაოდ დიდი მოგება. ეხლა ბანკში დაბანდება, ანაბარზე დადება 3%-ია და ინფლაცია ამ დროს 2% ნახევარი. და უძრავ ქონებას ვითომ იყიდით, გონიათ რომ ძალიან მომგებიანია და ამ დროს უძრავი ქონება ძალიან დიდი თანხა გჭირდებათ. პარალელურად ამონაგები არის 5-7% საშუალოდ, იმიტომ რომ ზოგჯერ გაფუჭდება რაღაც რეინვესტირება გჭირდება, ზოგჯერ ვერ მოძებნით, ვიზაც უნდა მიაქირავოთ ადამიანს იმაში დროს კარგავთ და უძრავი ქონების ფასებიც რომ გითხრათ ამ ხელა მიწოდება დღეს ბაზარზე, ეს რაღაცას გეტყვით. ბაზარზე ამ ხელა მიწოდება უძრავი ქონების ნიშნავს იმდენი მშენებლობა, რომ ძალიან რთული აქ ფასები გაიზარდოს და გარდა ამისა, ხო, ფასების ზრდა კი არა, ზრდა არ მაქვს მხოლოდ ხედველობაში, თვითონ ქირებით შეიძლება შემცირდეთ. ანუ ვისაც მიაქირავებთ, რომ ქირის ფასი, ანუ თვითონ ამ იმის რა ქვია, უძრავი ქონების გაქირავების ფასიც კი შემცირდეს, რადგან როდესაც ძალიან დიდი მიწოდება. ეს საკმაოდ რისკიანია, ეს არ ნიშნავს, რომ კი, გავიგეთ, რომ ზოგიერთი ტყვი მე ბინა მაგ და ჩემი, გავიგეთ, მაგრამ ეს აქციები ჩვენია. ესე იგი, აქციები აბოლოეს წელია ბევრი აქციები, ძალიან ბევრი არა, არსებობს აქციები, რომლებიც არსებობს ჩვენს გვერდით არის და უდიდესი ალბათობით უფრო დიდი ხანი იქნება, ვიდრე ის უძრავი ქონება. ეს შენობა როდესაც იქნება 70 წელში, შეიძლება ამორტიზირებული გახდეს და შემდეგ მოგიწევთ სხვა გადახდა, მაგრამ ას აქციები შეიძლება მომავალი 100-200 წელიც ბევრი უდიდესი ალბათობით ჩვენთან ერთად იქნება. ჩვენთან ფიქრობ 200 წელი კიდევ ვიცოცხლებთ. ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვენ გეკუთვნით, თქვენზე რეგისტრირდება ეს, ანუ ჩვენ პორტფელში როდესაც განახორციელებთ ინვესტიციას, თვითონ კომპანიის სახელზე რეგისტრირდება clearing house-ში ამერიკაში
New York Stock Exchange და ფაქტიურად მაგრამ შესაძლებლობა აბანდებთ მცირედან უძრავ ქონებასთან შედარებით მცირე თანხას აბანდებთ ძალიან ლიკვიდურია უძრავ ქონების გაყიდვა რომ მოგინდეთ შეიძლება ძალიან დიდი დრო დაგჭირდეთ რომ სწრაფად გავყიდოთ ხო თან ხელა მიწოდება ბაზარზე იმდენი მშენებლობების შენება არ ვიცი ეს ბინები მართალი გითხრათ ვინ უნდა იყიდოს ან რა ვიცი შეიძლება რამოდენიმე ადამიანი ყიდულობს 2-3 ბინას გასაგებია მაგრამ ეს ხო ქირავდება ალბათ ყველა ხო არ უნდა დადოს ანუ მიწოდება ესე ბინებზე იზრდება და ქირისფასი არ მგონია რომ ესე სასწაულად გაიზარდოს რადგან საკმაოდ დიდი მიწოდება და რა ვინ ანუ მოთხოვნა საიდან ჩნდება მოთხოვნა არ ვიცი რამდენად რადიკალურად გაიზრდება ძალიან რთული თემაა ეს და ვფიქრობ რომ თან პარალელში 5-7%-ს უნდა ერევდო. კაი უძრავი ქონების ფასები 5% გაიზარდოს, ხო? დაახლოებით 15% გქონდეთ 12-13 და წლიური, ხო? აი კარგ შესაძლებლობაში ვაგო. როდესაც საფონდო ბირჟებზე რაღაცა მცირე კარგი გქონდეთ თქვა თუნდაც გქონდეთ ეს უძრავ ქონებაში რა თქმა უნდა მხოლოდ ერთ კალათაში არ მეჩადოთ ყველაფერი და შეიძლება გქონდეთ უძრავ ქონებაში ბანკის სიცანობა შეიძლება მცირე დაბანდება ჩვენთან და გრძელვადაში დარწმუნდებით რამდენად უფრო უკეთეს შედეგს მიიღებთ უდიდესი ალბათობით ისტორიულად ასე ხდება ასე უდიდესი ალბათობით ასე გაგრძელდება ჩვენთან საინვესტიციო კაპიტალში ვიდრე მაგალითად უძრავ ქონებაში ან სხვა საბანკო აღარ მოხდელობა საბანკო ანაბარი და ფულის სახში დადება კიდე მინდა გითხრათ რომ ყოველწლიურად ლარში თუ კიდევ დაახლოებით 5-10% იკლებს ფიქრობ ინფლაცია ჭამს სამყიდველობითი უნარი უმცირდება და დოლარში დაახლოებით 3%. ეგ ფიქრობ რომ მეტია 3% ეს უძრავი ქონებაც არის ამ კალათაში შეყვანილი და უძრავი ქონებისთვის თუ არ გჭირდებათ და თქვენ თუ გჭირდებათ ეს თანხა რომ ესეთი ნივთები ყოველდღიური გამოყენების ნივთები შეიძინოთ საკვებისთვის ბევრად მეტი ინფლაცია არის ხო ხდებით ამიტომ ეს საინვესტიციო როდესაც ჩვენ თანაბანდებთ ბევრად კარგ შედეგს იღებთ ვიდრე მაგალითად საბანკო ანაბარზე ან თუნდაც უძრავი ქონებაში დამატ. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. თქვენ შეიძლება მცირე დამატოთ, იქაც უნდა დაამატოთ, რა თქმა უნდა, თქვენი ნებაა, თქვენ თვითონ თქვენი ქონება უნდა გადაანაწილოთ, დივერსიფიცირებული უნდა იყოს რაღაც დონეზე, რომ თქვენ გქონდეთ რამოდენიმე შემოსავლის წყარო, რამოდენიმე შემოსავლის წყარო გაძლევთ იმის საშუალებას, მშვიდად კარგად იყო და შემოსავლის წყაროს თუ სიტყვაზე რაღაც პერიოდი ჩავარდნა აქვს, სხვა შემოსავლის წყარო ამ დროს დააკომპენსირებს. ეს ხო არის ძალიან საინვესტიციო და თვითონ ეს საკუთარი ქონების მართვაც ამაზეა დაფუძნებული, ესე გადაანაწილოთ თქვენი ქონება და ყველაზე კაი შესაძლებლობა გქონდეთ და დივერსიფიცირებული გქონდეთ რისკების შედარებით შემცირებული გქონდეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ თუ თქვენ დაინტერესდებით ჩვენთან მობრძანებაზე და აი ნებისმიერ კითხვას თქვენ კითხავს პასუხს გავცემ, დარწმუნდებით რამდენად იდეალური და მშვენიერი შესაძლებლობა ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივად ხდება დააბანდებთ მიიღებთ კომპანიისთვის კომპანია როგორც უკვე გითხარით არის პორტფელისგან შედგება მთლიანი რესურსი მიმართული ხო არ გვინდათ ხელფასებიდან ამაში ფლანგებად ახლა პირდაპირ მიმართულია მთელი თანხა საინვესტიციოდ და იღებთ კომპანიის ამ თქვენ დაბანდებულსაც ჩვენ მიმართავთ რომ უმაღლესი ამერიკული კორპორაციების აქციებს დავამატებთ ჩვენ ამერიკოს იმიტომ ახსენებთ რომ ეს ანგარიშგებები და ეს ყველაფერი ბევრად დაბალისკია და უფრო არის კარგად ნათელი და გამჭვირვალე მე არ ვიცი ჩინურში როგორი ანგარიშგებები კაცმა არ იცის რას აკეთებენ ამიტომ ძალიან რაც არ მისმის ხელს აკვიდებ რაც მესმის ძალიან კარგად თუნდაც ინდუსტრიებს იმას კვიდებ ზუსტად ხელს ამიტომ ვარ წარმატებული ვიცი რამოდენიმე ინდუსტრია მე თვითონ ვიცი რა მესმის ამ ინდუსტრიების და ამის მიხედვით ისე კი არა რომ ბიოტექნოლოგიური რაღაც წამოს როგორ გამოიგებენ მე არ ვიცი რანაირად უნდა გამოიგებენ მე რა ვიცი რა წამალი უნდა გამოიგებენ ან გაამართლებს ანუ რაც ვიცი და უდიდესი ალბათობით დარწმუნებული ვარ რომ ეს იმუშავებს ზუსტად იქ ვახორციელებთ ინვესტიციებს ძალიან მნიშვნელოვანი რომ რაც იცი ის გამოიყენო რა თქმა უნდა ეს ჩვენი ცოდნის დიაპაზონი იზრდება და ვამატებთ სხვადასხვა მიმართულებას, მაგრამ ძალიან ფრთხილად ვახორციელებთ ინვესტიციას. ამიტომ ჩვენი მოგებიანობა უდიდესი ალბათობით ძალიან სტაბილური იქნება და ასეც არის და გრძელვადიანი პერსპექტივა შვენიერი. დამიჯერეთ უმაგრეს შესაძლებლობა. თუ დაინტერესებით დამიკავშირეთ, ყველაფერი რეპორტი კონტროლი გექნებათ, ყველანაირი ბერკეტები გაქვთ ხელში იმის, რომ შვიდად განახორციელოთ ინვესტიცია და დარწმუნებული ბრძანდებოდა უდიდესი ალბათობით ჩვენი ინვესტიციები გაიზრდება გრძელვადიან პერსპექტივაში, მოკლევადიან, საშუალებადიანში, მომავალ ბიზნეს ციკლებში
აი საშუალო წლიური მომგებიანობა უკვე გითხეთ, მოლოდინი გვაქვს 20%-ზე, შესაძლოა 25%-ზე მეტი, ჩვენ ასე გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი იყოს. ու დაბალი რისკებია ჩვენი პრიორიტეტი, ასე რომ. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, თუ დაინტერესდებით დამიკავშირდით. ძალიან სასიამოვნო იქნება თქვენთან შეხვედრა.